ვისაც არ უნდა კითხოთ თქვენ დასავლელი ნებისმიერი პარტნიორი აიღეთ, გეტყვით ზუსტად იგივეს, რომ ეს არის ყველაზე. ბატონო, გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე, თუ დაასრულოთ, ხო პასუხი. ბატონო, დავთქვით, შეძლების დაგვარად შევეცადოთ, რომ კოლეგებს ერთმანეთს დრო რო გაუნაწილოთ. დიდი მადლობა. ჩაწერილი მყავს ყველა სიაში, კი ბატონო. მე უბრალოდ ჯერ ტექნიკურ ხარეს გავივლი და მე ცოტა იქ პოლიტიკურ ხარეზეც გადავალ. მე მაინტერესებს პრიჩალი რუსულად და ქართულად რა ქვია მაგას ერთი მისადგომი. გემისადგომი. ხო, რამდენ გემისადგომზეა გათვლილი ეს? ჯამში თუ პირველი ფაზა? არა, ჯამში 100 მილიონზე ხო ჯამში უნდა ახვიდეთ. დაახლოებით კი 13 მისადგომი იქნება. 13 მისადგომი. თითო მისადგომს რამდენის გატარება შეუძლია? აი ის 100 დღე რო ჩავთავოთ რომ სუკაი ამინდი იქნება, შტორმი არ იქნება, 24 საათი იმუშავებს, რამდენის გატარება შეუძლია? ჯამში ამ თლიანად ეს პორტი ერთი ნავ მისადგომის, არა ჯამში არა, ერთი ნავ მისადგომის ტვირთ გატარების უნარი. კი ბა, პირველი ფაზის ერთი საკონტინენტი. არა, ჩემო კარგო, პირველი ფაზა არ მინდა, მე ვკითხულობ და კონკრეტულად პასუხი მაინტერესებს. კარგი, ამინდის პირობებში 365 დღის განმავლობაში ერთ ნავ მისადგომს. ეხლა თქვენ 13 აკეთებთ თლიანად, ხო? დაველოთ აი ააშენეთ ეს 13. ერთ ნავ მისადგომს რამდენი თვირთის გატარება შეუძლია? 24 საათი რო იმუშაოს. შეიძლება დავასახელო. 450,000 კონტეინერის გატარება შეუძლია წელიწადში ერთ ნავ მისადგომს. 450,000 იმის ესე 9 მილიონი ტონა თვირთის. ამას ხარ პასუხისგებელი. კონტეინერი ითვლება დაახლოებით 13 ტონად. 13 ტონად. კარგით. ეს კონტეინერები ისე მისადგომს თუ ავიღებთ, სხვა მისადგომს. მაშინ რაღაც არის. ანუ ნაყარი ტვირთების მისადგომს თუ ავიღებთ, იქ შეიძლება ნაყარი მისადგომი 10 მილიონი ტონა გაატაროს ერთმა მისადგომმა. ხო, მაგრამ მაშინ არითმეტიკა არ გამოგივათ უბრალოდ ელემენტარულად რომ გადაამრავლოთ რა. 20 ტონა რო იანგარიშოთ 5 მილიონი. ეს ერთი გენგეგმა ძალიან კარგად გახწერილი არითმეტიკა. ბატონო გიორგი, მე ბატონო ლევან, მე თქვენ უბრალოდ კითხვებს გისმევთ და მაინტერესებს პასუხები, ხო? ელემენტარულად ეს ხო არ არის არც პოლიტიკა, არც არაფერი. ეს არის არითმეტიკა ჩვეულებრივი. 100 მილიონი ტონა ტვირთი, ხო? 13-ზე თუ გავყოფთ, რამდენი 1000 კონტეინერი გამოვა? რამდენი მილიონი კონტეინერი გამოვა? თუ 13-ია, თუ 100 იანგარიშებთ, 10 მილიონი კონტეინერი გამოვა. ეხლა კიდე თუ 10 მილიონი კონტეინერი გამოვა დაახლოებით. მაშინ ნუ მნიშვნელობა არ აქვს. 30 მილიონი კონტეინერის ბრუნვის ქონე კომპანია, რომელიც თქვენ შემოყავთ. ის ესეთი დინამიური განვითარება 20% ანიმატება მას შეუძლია თუ არ შეუძლია? ესეც ხო საკითხია რა, იმიტომ რომ თუ ეს არ არის ვთქვათ ეკონომიკა, მსოფლიო ვაჭრობის ეკონომიკა არიზდება ისეთი დინამიკით, როგორც თქვენ გინდა თაკ წარმოაჩინოთ ელემენტარულად. თუ ვაჭრობა არიზდება, ეს მე მგონი ყველა იმაში ჩანს. ეხლა მსოფლიო ბანკის იქნება თუ სავალუტო ფონდის კლება არის საკმაოდ კატასტროფული ვაჭრობის, მსოფლიო ვაჭრობის თვალსაზრისით. კრისტინ ლაგარდმა დაასახელა მსოფლიო ეკონომიკების ზრდის შემცირებას. თქვენ რატომ ღაც იძახით, რომ ძალიან მაგრა გაიზრდებაო? ჩვენი მთავრობა იმასაც იძახის, რომ რეგიონში ყველაზე ცუდის დაარიო და იმ პირობებში სუ კრიზისია და ამიტომ კიდე კაი შედეგები გვაქო შესაბამისათვის. ამიტომ რაღაც ძალიან ბევრი შეუსაბამობა მოდის ერთმანეთთან მიმართებაში და აქედან გამომდინარე მე რასაც უყურებ თვითონ რაოდენობრივად 13 მისადგომით გამორიცხულია 100 მილიონი ტონა ტვირთის. და ეხლა მე თქვენ გეტყვით, რომ ეს თავფურცელი სხვათაშორის იყო პირველ პროექტზე დაწერილი, სადაც იყო 100 მილიონი ტონა ტვირთი და ის იყო 35 ნავ მისადგომზე საუბარი და 5 მილიარდის ინვესტირებაზე იყო. აი სააკაშოს რო ქონდა აფრიალებული რა შესაბამისად. მე ახლა ესე დაწიოთ თქვენ ხარჯები, მით უმეტეს ქალაქს ისე ვაშენებთ და 100 მილიონი გაატაროთ თან 13-ით 35-ის მაგივრად, მაშინ ისინი ყოფილან არა სერიოზული ხალხი, ხო? ეგრე გამოდის. კი, ეხა მეორე მომენტი, თან მით უმეტეს ესეთი რაოდენობა რო იზრდება. დაახლოებით ეს არის 20,000 კონტეინერი დღეში. ხო წარმოგიდგენიათ, არა 7 მილიონი ნახევარი რო გავყოთ 365-ზე 20 მილიონი კონტეინერია დღეში. 20,000 კონტეინერია დღეში საქართველოში დამატებით. რკინიგზით გადის ეს, მანქანით გადის, რითი გადის? აი როგორ წარმოგიდგენიათ ძირითადად. შემოვიდა პორტში, მანქანებში ითვირთება თუ რკინიგზით მიდის? იქითკენ აქეთ. გამტარ აი წარმოიდგინე 10,000 იქით მიდის, 10,000 აქეთ მოდის. მანქანები მოძრაობენ ერთმანეთის შესახვედრად თუ რკინიგზა მოძრაობს ერთმანეთის შესახვედრად? უბრალოდ აი ტექნიკურად მაინტერესებს კითხვა, რომ გამცეთ პასუხი. დავიწყო გაცემო. კი ბატონო. ასე შემდეგი, დავიწყოთ თავიდან.
პირველ რიგში ეს არის მულტიფუნქციური პორტი. Multifunctional report ნიშნავს რომ არ არის აქ მარტო კონტეინერები, არის კონტეინერები. არა, ერთ წუთს მოიცადეთ, თავიდან იყო საუბარი ყოველთვის იმაზე რომ ეს იყო საკონტეინერო პორტი. ეს ერთი. მეორე, თუ არ ერთ წუთს, იმიტომ რომ მაშინ ერთი რაღაცა მაინტერესებს. აი მონოპოლია ახსენეთ თქვენ და ესეთი ფაქტი ჩვენ გვაქვს უკვე აეროპორტში. აეროპორტში ინვესტორი შოულობს არანორმალურ ფულს, სახელმწიფოს არანაირი სარგებელი არ აქვს, ხალხი არის ყველაზე ძვირ აეროპორტში მომსახურებადი, აი ზუსტად მაგ მონოპოლიურმა. ესე იგი რა გამოდის? ფოთმა რომ მოითხოვა ნაყარი ტვირთების გაზდა და თავის ყოველგვარი სახელმწიფოს გარანტიების გარეშე მოქონდა, ესე გამოდის რომ ამ ქვეყანაში არც პორტი უნდა განვითარდეს, სხვა არც არაფერი და მარტო თქვენ უნდა განვითარდეთ, ეგრე გამოდის. ეს ისე სხვათა შორის თქვენი დამფუძნებლების ჩვეული ბიზნესია, მარტო თავის ძროზე შემოიტანეს გენერალური ლიცენზია, რომ ბორჯომი მარტო თვითონ უნდა ჩამოეცხათ და თვითონ უნდა გაეცათ ლიცენზიები. რაღაც მაგონებს ეს ძველი დეჟავიუ მახსენდება მე. რაღაც მაქვს ესეთი შეგრძნება, რომ რეალურად აპირებენ ყველაფრის პორტის მონოპოლიზირებას. ეხა ბორჯომი ხო გააკეთეს მონოპოლიზირება, ეხა პორტების მონოპოლიზირება უნდა. რას ნიშნავს? ყველაფერთვის ის აგაქვს და ამაზე ყველაფერმა სახელმწიფომ უნდა მოგცეთ გარანტია? თუ შეიძლება კითხვის ფორმულირება. კითხვა მე პასუხს ვერ გებულობ და იმიტომ რომ ეხა გადადი აქამდე რაღაცაზე ჩვენის დრო რო იქნება ქალბატონელი მაჭაერჩი. ერთ რაღაცაზე შეიძლება ქალბატონელი ერთ წამი თუ შეიძლება. იმიტომ რომ არ მიდის იქით შეიძლება რომ შევთანხმდეთ ერთ რაღაცაზე რომ გასაგებია თქვენ შეიძლება თქვენი შეფასებაც მოახდინოთ. შეფასება რა, იმიტომ რომ შეიძლება ერთი არ არსებობს 450000 450000 კონტეინერი ვერ გადაიტვირთება უბრალოდ. ესეც არ არის სწორი. მომისმინე ერთი წამი რა, შევთანხმდეთ ერთ რაღაცაზე. აყარზე თუ არის საუბარი. შევთანხმდეთ ერთ რაღაცაზე რა. გასაგებია შენი პოზიცია. პასუხი ხო უნდა მოვისმინოთ, რომ მე ან მოგვეწონოს, ან არ მოგვეწონოს. პასუხი ის რომ 450000 კონტეინერი გადაიტვირთება ერთ ნავმისადგომიდან არ არის სწორი და. ავიდე ადამიანს აცალე პასუხი რომ გას ბაგიტო მოვიდა. ეს არის დალაგებული კომერციული საქმიანობა, მაშინ წინ ყოფილ ვარ რა. პასუხი არ გაინტერესებს, რას თქვი იმაზე? ადამიანი ამბობს რომ არიო არა საკონტეინერო მხოლოდ შენ რო შენეუბნები არაო არიო საკონტეინერო. არა მე მაინტერესებს. მაგისთვის არის მოსუხნო პასუხი გასცეს. ეხლა როდესაც ეხლა ლევან არ მინდა რა რამნიშნულობა აქვს ეხლა ნაყარი ტვირთი იქნება თუ კონტეინერის მანქანებზე მაქვს მესაუბარი. მანქანაში შეიძლება თუ ვაგონში რაოდენობრივად კიდე უარესია მაგათთვის. დათო მე არ გაიზდება. დათო ბატონ დავით მე მაგის პასუხი არ მაქვს არ ვიცი. მე მაქვს ამიტომ და რატო ბეჭო პასუხი არ თქვა. ერთ წუთს რა, მე იმაზე კი არ არის საუბარი, აქ არის რაოდენობაზე და არა ხარისხზე. ხარისხი რასაც იძახის, კიდე უარესია. უფრო ნაკლებ გამტარუნარიანია, კაცო. კაი, გისმენთ, ბოლომდე და მანიშნე რომ როდის უპასუხო. თქვენ არ უსმენთ თქვა, კონტეინერი თქვა რომ 13 ტონაო და ნაყარი თქვა 10. განსხვავება ხო დიდია რა, ესე იგი მეტი ჭირდება. ესე იგი თუ იმაზე 13-ს ვანგარიშობ, მე 20-ზე ვანგარიშობ საერთოდ, ხო? კიდე უფრო პრობლემა არის მაშინ გამოდის. რაოდენობრივად ვიზდებით ვაგონებითაც და იმითი. მაშინ 20 კი არა 30 უნდა გავა, 30000 როგორ უნდა გაიაროს? მაინტერესებს უბრალოდ. და ამაში რაშუაშია ხარისხობრივად ის ტვირთი კი არ იქნება, ეს ტვირთი იქნება. რაშუაშია. დაამთავრებ. მე მაინტერესებს ჩვენი გზები, ჩვენი ის თუ გაქვთ დათვლილი დამატებით, აი რაც დღეს მოძრაობს მანქანები, ტურისტული ქვეყანა ვარ, ტურისტული სეზონია, გინახეთ თქვენ. დღისით მანქანებს არ ატარებენ. აი როგორ უნდა გაიაროს 30000-მა დამატებითმა ტრანსპორტმა. დაასრულები. სულ გამორჩა. თუ შეიძლება ცოტა ხარი მიკროფონი ის იქნება, ეს იქნება, ამას არა. ეხლა თქვენ ხერ ხო არ შეგითახმეთ, რას გიპასუხებთ? კაცო, დახოდას თუ არ მიდის, სწორედ ეს ჩემი ნება არა, კიდე დამსამი ვარ, კაცო. ერთი წამი და ბატონ დავით, რა ეხლა გიპასუხოთ და მე დაამატე თქვენი კომენტარი ის. დიდი მადლობა. ჩვენ შევათანხმეთ გენგეგმა მთავრობასთან. ეს გენგეგმა იყო მომზადებული საერთაშორისო ექსპერტების მიერ. შემდეგში, სამხედრო დაიქირავა ასევე თავისი ჰამბურგის ჰამბურგის პორტის ექსპერტი, რომელმაც შეაფასა ეს გენგეგმა და მიცა საფუძველი მთავრობას, რომ მიეღო და დაემტკიცებინა ეს გენგეგმა, რომელიც არის დამტკიცებული. ამ გენგეგმების მიხედვით არის ღრმაწყლოვანი პორტი და მთავრობის მოთხოვნა იყო, რომ დიზაინი მომხდარიყო, შემდგენილიყო ისე, რომ 100 მილიონი ტონის გადატარების შესაძლებლობა ქონოდა პორტს. ჩვენ დაქირავებული დიზაინერების, ინჟინერების და სხვა ექსპერტების მეშვეობით, რომელიც აგერ არის ეს პროექტები, რომელსაც თქვენ აქ ხედავთ, აი ეს არის ის დასგა დოკუმენტი. სტატისტიკური მონაცემი თუ გაქვთ, რომელიმე პორტის ერთ ნავს აყუდელზე რამდენით ყველაზე დიდი პორტი საიღეთ, ხო მოყავთ ჰამბურგი, აი ჰამბურგში ერთი ნავს აყუდელის, აი ციფრი წარმოადგინეთ. და ნებისმიერი ტვირთის მოცულობა, აი თქვენ რასაც იძახით 13-ზე, წარმოადგინეთ. არითმეტიკა ხო ძალიან მარტივია, აი ავიღოთ ჰამბურგის პორტში, რამდენი ნავსაყუდელია და რამდენი ტვირთს ამუშავებს. გავყოთ.
კი ბატონო. ფოთის სპორტი სპარტიმა ძალიან პარტივი ისო. ფოთის სპორტის მე-14 მისადგომი, რომელიც არის საკონტეინერო მისადგომი, წელს გაატარებს 350,000 კონტეინერს. და თქვენ მეუბნებით, რომ ანაკლის ყველაზე თანამედროვე აღჭურვის ტექნიკით აღჭურვილი ვერ გადაატარებს 400, ამას მიმტკიცებ თქვენ, რომელიც მე გეუბნებით პირდაპირ. არის გენგეგმა, რომელიც არის დამტკიცებული მთავრობის მიერ, 23 წევრიანი კომისიის მიერ, მთავრობის კომისიის მიერ, რომელმაც მოისმინა დასკვნა ზამბურგის ექსპერტების მიერ, რომელმაც აღიარა, რომ ეს დიზაინი, რომელიც არის შემუშავებული, შეძლებს 100 მილიონი ტონის გადატარებას. არის სხვადასხვანაირი მისადგომები, არის საკონტეინერო მისადგომები, არის ნაყარი ტვირთების მისადგომები, არის თხევადი ტვირთების მისადგომები. სხვადასხვა მისადგომებს აქვს სხვადასხვა გამტანუნარიანობა. ეს ერთი. ეხლა მაგის ეს არის 50 წლიანი პროექტი. 100 მილიონის გადატარებას ერთ წელიწადში, ორ წელიწადში ეს სპორტი ვერ შეძლებს, რა თქმა უნდა. აქ უნდა იყოს ეტაპობრივი განვითარება 9 ფაზის ფარგლებში, რომლის მიხედვითაც მივახცევთ ჩვენ აი 35 წლის განმავლობაში. არა, აქ მნიშვნელობა ზუსტად იმიტომ იყო 100 მილიონი, რატო იყო მოთხოვნილი ისეთ 100 მილიონი თავრობის მიერ? იმიტომ რომ მომავალში საქართველოს აღარ დაჭიროებოდა კიდე იმაზე ფიქრი, რომ ახალი პორტი სადმე კიდე უნდა აეშენებინა თუ არ უნდა აეშენებინა. რაც შეეხება ფოთს. ფოთი არის პრივატიზირებული პროექტი, სრულიად პრივატიზირებული და ამაზე არ შევალ. სახელმწიფოს დღეს არ გააჩნია არანაირი იურიდიული ბერკეტი რაიმე ზეგავლენა მოახდინოს ფოთის განვითარება არ განვითარებასთან დაკავშირებით. ფოთის სპორტის მეპატრონეს რომ დომებოდა განვითარება, მე ფიქრობ სხვანაირად დააყენებდა საკითხს. აქედან გამომდინარე, ზუსტად ამ მიზეზით არჩიეს თავის დროზე, მე ეს ვთვლი ეს ვიცი ფაქტად, სახელმწიფომ რომ დაეწყო ახალი პორტის განვითარება და ეს სტრატეგიული გადაწყვეტილება იყო სახელმწიფოს და თქვენ შეგიძლიათ სახელმწიფოს და თავრობას მოთხოვოთ დასაბუთებას თუ რატო და როგორ იყო ეს გადაწყვეტილება მიღებული, ამის შედეგად გამოცხადა ანაკლი სპორტის მშენებლობის ტენდერი. ეს არის რაც შემიძლია გითხრათ ამის თაობაზე. ძალიან გთხოვთ, კიდევ ერთხელ, რო გივიძახი რომ 450,000 კონტეინერს გადააკატავებს ერთი, გადაატარებს ერთი ნავმისადგომი, ამაში ვარ 100,000%-ით დარწმუნებული. ეს არის დადასტურებული ციფრები ჩვენი ოპერატორის მიერ, ჩვენი ექსპერტების მიერ, დიზაინერების მიერ, რომლებსაც ათობით და ასობით პორტი აქვს აშენებული სხვადასხვა სოფლიო სხვადასხვა წერტილში. ამიტომ ხოდა მე გეკითხებით, ეხლა ჩვენი ინფრასტრუქტურა ზუსტად მაგ არა ერთწუთს, ეხლა მე მაგიტო გეუბნებით. ჩვენი ინფრასტრუქტურა 20,000 დამატებითი ერთეული, ხო? ვაგონი იქნება თუ მანქანა უნდა გაჩდეს, ხო? ეს ხო თავის დარწავა. ის გიპასუხებთ, შეიძლება. ხო, მაინტერესებს. ხო, ბატონო, არ დამიწებია. ნიშილ, ერთ კიდე ერთ რემარკას გავაკეთებ, რა კარგი იქნებოდა ინფრასტრუქტურის სამინისტროც რო ყოფილიყო ამიტომ ზუსტად რა და ეს კითხვები ალბათ თქვენ მათთანაც გექნება, სავარაუდოდ. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ რო აწერი ხელს, ეგრე არ არის რა. ამიტომ ამი გეთახმებით. ამიტომ უბრალოდ გთხოვთ რომ კი გთხოვთ რომ კი რა თქმა უნდა დაპატიჟე გთხოვთ რომ ისე გავაკეთოთ რომ კოლეგებსაც უბრალოდ რო გადავრაცლოთ ის და რა შეიძლება რკინიგზას და უკვე ქვეყნის შიგნით გადატვირთვა და გადმოტვირთვა ამ ტვირთების რომელიც იქნება მოზიდული აი ამ ახალი ინფრასტრუქტურის საპორტო ინფრასტრუქტურის მიერ აბსოლუტურად მართელი ბზანდებით დღეს აუცილებლად უნდა განხორციელდეს და დასრულდეს რკინიგზის მოდერნიზება რომლის მიხედვითაც რკინიგზის გამტანუნარიანობა გაიზრდება 25 მილიონიდან 50 მილიონამდე. ეს ეყოფა ანაკლი სპორტს შემდეგი დაახლოებით 20-30 წელიწადი. მერე რა თქმა უნდა სახელმწიფოს მოუწევს დამატებითი ინვესტიციების გაკეთება იმისათვის რომ შექმნას სარკინიგზო რესურსები, რომ გაუძლოს და ასე ვთქვათ, ხელი შეუწყოს იმ ტვირთნაკადების ზრდას და რომელიც არის გათვალისწინებული ამ გენგების მიხედვით. აუცილებელი არის რომ დღეს 70% ტვირთების რომელიც ფოთში და ბათუმში შემოდის გადაიზიდება მანქანების მეშვეობით და 30 არც კი უკაცრავად შემეშალა 85-90% იზიდება მანქანებით და 10% იზიდება რკინიგზით. ეს უნდა შეიცვალოს. სწორი, თუნდაც იგივე გარემოზე ზეგავლენასთან მიმართებაში თუ ვიმსჯელებთ, ზოგადად ეკოლოგიასთან თუ ვიმსჯელებთ და ზოგადად თუ ნახავთ ჰამბურგი ნახეთ, როტერდამი ნახეთ, არ აქვს მნიშვნელობა სხვადასხვა პორტები. მე რა ვნახო, თქვენ უნდა ნახოთ, კაცო, საქართველოში ინფრასტრუქტურული პროექტები რაც არის, უკაცრავად რა, ეხა კითხვის მევსვავ აქ პატივცემულო და ამიტომ თუ რამეს ვაპროტესტებ, შეგიძლიათ აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში, რომ რკინიგზა მე ვერ ხედავ გეგმაში, რკინიგზა უკვე მე მგონი ჩინელები შემოსულები არიან, კარგად ხედავ თქვენ კინიგზა უნდა განვითარდეს და უნდა კონდეს ადეკვატური უნდა განვითარდეს გასაგებია მაგრამ არისადმე გეგმაში თქვენ პორტს რო ანვითარებ და რო გიწერიათ გეგმა მაგის თამდევი რკინიგზის განვითარების გეგმა არის რკინიგზის განვითარების მოდერნიზების განვითარება მიმდინარეობს რა ერთწუთს ხო და მაგიტო თურმე არ ყოფილა მარტო 100 მილიონზე ლაპარაკი ხო რკინიგზის მოდერნიზება მიმდინარეობს
უახლოეს დროში იქნება დასრულებული, რაც მისცემს საქართველოს 50 მილიონი ტონის გატარების შესაძლებლობას წლიურად. ეს არის სავსებით საკმარისი უახლოესი და შუა პერიოდისთვის საქართველოს საპორტო ინფრასტრუქტურის განვითარების და ანაკლისთვის ხო მათ შორის. ამიტომ მე ვერ ხედავ მათ პრობლემას. და ეს კრინიზა, რომელიც ახლა რეფორმირდება. აი, ის რეფორმაც საჭირო იქნება და სანარწმუნებულია და როგორც არის ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებით ვალდებულება გაწევა. და საავტომობილო გზები, რომელიც აიხლა კეთდება და თქვენი ცით რამდენად რთული პროექტია, ხო? შესაბამისად. უახლოეს მომავალში საერთაშორისო ის 4 ხაზიანი ავტობანი, რომელიც გადაკვეთავს საქართველოს, სავსებით ასევე საკმარის იქნება იმისთვის, რომ მოემსახუროს ამ დამატებითი თვითნაგადებით. ეს გათუ ჩვენ მერწმუნეთ მარტო კი პორტის ფიზიბილიტი კი არ კეთდება ტექნიკური. როცა კეთდება ესეთი პორტი, ესეთი მასშტაბური პორტის პროექტი, იქ ხდება ანალიზი აბსოლუტურად მთელი დერეფნის. მარტო საქართველოსზე არ არის ლაპარაკი. ასე აზერბაიჯანის კინიგზის გამტანუნარიანობაზე ლაპარაკი, ისე კასპიის გამტანუნარიანობაზე ხდება ანალიზის გაკეთება. კი, ეგ მეორე, ეგ უკვე პოლიტიკური ნაწილია, მაგას თავი დავანებოთ შეიძლება. მე პირდაპირ გეტყვით, სრული პასუხისმგებლობით ვაცხოვრებ. დღეს საქართველოს არის ვიწრო ყელი. ყველა კასპიის ქვეყანამ უკვე განავითარა და გაუშვა ახალი ინფრასტრუქტურა. ხდება პირველი ფიდერების ჩაშვება კასპიის ზღვაზე, რომელიც უშუალოდ კონტეინერებს მოემსახურება ერთი მხრიდან მეორე მხარეს გადატანაში. ასევე გაეშვა პირველი ფიდერი შავი ზღვის კონსტანცა ფოთი ოდესა ბათუმის მიმართულებით. ეს არის უმნიშვნელოვანესი განვითარება საკონტეინერო გადაზიდვების ტენდენციაში, რაც უკვე ცალსახა არის დღეს. იმიტომ გვჭირდება ჩვენ დღეს ღრმაწლოვანი პორტი, იმიტომ გვჭირდება ჩვენ ის მასშტაბური პროექტი საკონტეინერო პირველ რიგში და მეორე უკვე, იმიტომ ყველა კონტეინერებზე გადადის ბატონ დავით. ყველა უკვე თხევადი ტვირთები ბათუმში აღარ არის, რატო აღარ არის თხევადი ტვირთები ბათუმში? ნო თითქმის აღარ ნოლია, იმიტომ რომ უფრო იაფიჭდება მისი მილსადენში გაშვება ვიდრე ბათუმში გაშვება. ახალი ამბავი, რა თქმა უნდა. ეს ხო და აქედან გამომდინარე ყველა პორტი, ყველა ეჯერ 19 საუკუნეში აღმოჩინეს. ყველა რეგიონის ქვეყანა უკვე ანვითარებს საკონტეინერო და ნაყარ ტვირთების შესაძლებლობას. ამიტომ, რა თქმა უნდა, ანალიზი იყო გაკეთებული მთლიანად დერეფანზე და არა მარტო საქართველოსზე. და ჩვენ ვართ ღრმად დაწმუნებული, რომ საქართველო არის ვიწრო ყელი დღეს და არა დანარჩენი ქვეყნები. ჩვენ უნდა დავეციოთ ზუსტად მაგაზია საუბარი, რომ ჩვენ დღეს რასაც ვახორციელებთ, უკვე 15 წლის დაგვიანებულ პროექტს ვახორციელებთ, როდესაც ავტობანს ვაკეთებთ, ხო ეს 2000 ვიდრე ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. რა თქმა უნდა, დრო უნდა გავაკეთოთ, რაც შეიძლება სწრაფად ყველაფერი. და ეხლა მე გეუბნებით, რომ ის რაც მაშინ იყო დათვლილი გამტარუნარია, თბილისის მაგალითზე შეგვიძლია ვნახოთ, ხო? აი გმირთა მოედანზე რაც გააკეთეს, უკვე დაგვიანებული იყო. ისეთი საცობებია ვერ ადის, ვერ ატარებს და ყელი წარმოიქმნება ყველგან შესაბამისად და როდესაც განშტოებები არ კეთდება, მე კიდე ერთი რამ მაინტერესებს, რა, თქვენ იცით, რომ ეს მიდის გზა ავტობანი მიდის ფოთამდე, ხო? ფოთთან ანაკლიამდე არ მიდის. მარტივი ისინია. ახალ აქტობანის მშენებლობაზეა ლაპარაკი აქ. ანუ მთავრობა ვალდებულება აიღო, რომ გზას და რკინიგზას მოიყვანს ანაკლის პორტამდე. ეს არის განუყოფელი ნაწილი. ეხლა ერთი და იგივეზე რომ არ ვიტრიალოთ ეხლა. კიდე ერთს კითხვას დაგისვამთ. ის მთავრობაზე ყოფილა დამოკიდებული და ესე იგი მთავრობა როდის გააკეთებს და არ გააკეთებს. ამიტომ შესაბამისად კიდე უნდა მოიყვანოს. ხო, ესე იგი პორტის ღირებულებაში ხო შედის ეს და არა მარტო ის ინფრასტრუქტურა. საკმაოდ სერიოზული კიდე ახალი მიწებია საყიდელი გამოსაყვანი. ანუ სახელმწიფო მნიშვნელობის თვალსაზრისით სტრატეგიული ობიექტი არის და როგორც ახლა თქვენ როიცახით, რომ ფოთიო გაიყიდაო და პრივატ და მართალია გეთანხმებით 80 მილიონად გაყიდული პორტი ძალიან კარგად გვახსოვს უყოლას. და ეხა მიკვირს საერთოდ ის ადამიანები, რომლებიც მაშინ ტარს უკრავდნენ 80 მილიონად გაყიდული პორტის იმას, ეხა რატო ეწინააღმდეგებიან მეორე მხრივ სახელმწიფოს იმას, რა ქვია, რატო თხოულობენ ფულის ჩადებას, მაშინ მაგას იძახდნენ, რომ სახელმწიფომ რატო უნდა ჩადოსო, რატო უნდა შეინახოს რამეო. თურმე საჭირო ყოფილა სახელმწიფოს დახმარებები სხვა სხვა მიმართულებით. ეხა ელექტროენერგიის თვალსაზრისით მაინტერესებს. თქვენ თელ ახალ ქალაქს აკეთებთ, ხო? აი რამდენი მეგავატი ელექტროენერგია ჭირდება აი ამ ახალი ინფრასტრუქტურის გამართვას. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ტურიზმი იზრდება, ამ ტურიზმის დასთან ერთად ეხა ავტოსატრანსპორტო ტურიზმის იზრდება, შესაბამისად შიდა ტურიზმი იზრდება, გზებთან ერთად გზები როგორც კი გაიზრდება, რა თქმა უნდა, შიდა ტურიზმის მოცულობაც გაიზრდება და ტურისტთან ერთად იზრდება ელექტროენერგიის მოხმარება. შესაბამისად. ამიტომ მანდ დამატებითი აი ეს მაინტერესებს, თუ არის მანდ გათვლილი რამდენი მეგავატი ელექტროენერგია ჭირდება აი მაგ ინფრასტრუქტურას უახლოესი 20 წლის განმავლობაში. მოდი ესე გეტყვით. პირველ რიგში გაგცემთ პახუს ფოთთან დაკავშირებით და გზინიგზა და გზასთან დაკავშირებით. რაც არ უნდა დღეს ფოთში არის გატენილი.
პრაქტიკულად ვეღარ თითქმის ვეღარ ემსახურება იმ ნაკადს რომელიც არის დღეს ფოჩში. იმისათვის რომ იქ თეორიაშიც რომ წაშენდეს და შესაძლებელი იყოს იქ ღმაწყოვანი პორტის აშენება, იქაც მოუწევს მთავრობას კინიგზის და გზის განახლება და პრაქტიკულად ახალი მაგისტრალის შეყვანა, ეს ერთი. ამიტომ აქ განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, შეღავათ იმითი, რომ ანაკლიაში თურმე ვჭირდება და იქ არ ვჭირდება, ესე არ დგას საკითხი. არა, ხო და მე მაგითო ვიძახი, კაცო. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი, რაც შეეხება ელექტროენერგიას. ელექტროენერგიას რაც არ უნდა გასაკვირი იყოს პირველი ფაზისთვის, პირველი ფაზისთვის. მე მესმის 20 წელი მკითხეთ თქვენ, მაგრამ გაქცემ ჯერ საპახსულს პირველ ფაზისთვის. გესი ხო არ აღშენდება ერთ წელში ჩემოკარგო. მაგითო ვიძახი, გესი შენებლობას გარკვეულ საკმაოდ სერიოზული გესი ჭირდება. პირველი ფაზისთვის, პირველი ფაზა პორტისთვის და პირველი ფაზა თავისუფალი ეკონომიკური ზონისთვის სულ რაღაც 10 მეგავატია საჭირო. რა თქმა უნდა, ძალიან გასაკვირია, მაგრამ სულ რაღაც 10 მეგავატი. რა თქმა უნდა, 9 ფაზას და 20 წელიწადში როცა განვითარდება, გაცილებით მეტი დაჭირდება. ზუსტი ციფრი არ მაქვს, ამიტომ ვერ დავიწყებ სპეკულაციას. ხო, ეხა იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ გესის პირველ ფაზას მარტო 10 მეგავატი ჭირდება. Ну, თქვათ ავიღოთ 20 წელიწადში იქნება დაახლოებით 3-4 ფაზა, შესაძლებელი იქნება ალბათ 50-60 მეგავატი დაახლოებით. არ არის კატასტროფული. ხო, მე მგონი რომ ცოტა მეტი ჭირდება. ცოტა მეტი ჭირდება. პირველი ფაზა დადასტურებით ზოგადად, იმიტომ რომ მარტო ფოთი არ ვითარ, მარტო პორტი არ ვითარდება, ხო, შესაბამის ინფრასტრუქტურა ვითარდება და ტურიზმი ვითარდება და მოხმარ სასტუმროები და ის უნდა განვითარდეს, ხო, რეალურად. ელექტროენერგიის დეფიციტმა ჩვენ ქვეყანაში ხო ხედავთ როგორ მოუმატა? რა ვიცი, ალბათ მე მგონი ეს ეკონომიკის სამინისტროც უნდა იყოს ჩართული და ისგაცებს მე მგონი დღეს ენერგეტიკული მეებს და მაგის დასკვნაც არის საინტერესო, იმიტომ რომ როდესაც ამხელა ინფრასტრუქტურა შენდება ჩვენ მოვიწვიეთ ესეთი კომპანია არის Bigrimi, რომელიც არის ძალიან გერმანული კომპანია, ხო, გერმანული, ტაილანდური, ბოდიშს ვიხდი, ტაილანდური კომპანია, რომელიც არის ექსპერტი ხარისხიანი ელექტროენერგიის გამომუშავებაში ინდუსტრიული ზონებისთვის. ზუსტად ესეთი კომპანია იქნება მოყვანილი თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში, რომელიც შექმნის იმ დამატებით რესურს, ელექტროენერგიის რესურს, რომელიც უშუალოდ მოემსახურება ამ თავისუფალ ეკონომიკურ ზონას. ამიტომ ვის მოაკლდება თუ ენერგია არ არის ზოგადად ქვეყანაში, არის დეფიციტი მეტი, კაცო. დამატებითი რესურსი. ხო და ამ დამატებით რესურს როგორ ქმნით? მე ერთ რამეს შემოგთავაზებ თუ შეიძლება. ბატონო დავთ, თქვენი კითხვები აბსოლუტურად გეთახვით, რომ არის რელევანტური. მე ქთავაზობ. არა, მე ერთი რამე მაინტერესებს, მე მგონი, ჩერპორტი აშენო და მერე გზაზე იფიქრო. არასწორია, ხო, თუ სახელმწიფოს ფული მიდის, კაცო, თუ თავისი ფულით აშენებენ, ღმერთმა ხელი მოუმართო და არავინ არ უშვებს. ხო და გითხრათ, ნახეთ პასუხი. და სახელმწიფო, მე მომხრევარო, ჯერ სახელმწიფომ გზებში დახარჯოს ფული, მიიყვანოს ინფრასტრუქტურა და მე რეილაპარაკო სხვა რაღაცა. ხო, მაგის გაგრძელება თუ ზოგადად ბიზნესი ესე ეწყობა და არაღაცასაო, ბატონო დავით. ნავთობი გადამამუშავებელი ქარხანა რო ავაშენო და ნავთობი არავინ მოგვიტანოს, მართალი ხარდა, მართალი ხარდა, მაგის გაგრძელება, ბატონო, ერთ სამით, მაგის გაგრძელება გთავაზობთ, რომ დღეს ჩვენ გქონდა ღია შეხვედრა, ხო? თხოვეთ რომ მოსულიყო ინფრასტრუქტურის ministris ღია შეხვედრაზე არის სურვას მოსული და მე თქვენ გთავაზობთ პირადად თქვენ რომ ინტერპელაციის წესი თქვენ იყავით ამისი ასე ვთქვათ ინიციატორი 7 ადამიანი აქვე დაგიდასტურებთ ინტერპელაციის წესით ინფრასტრუქტურის ministri და ეკონომიკის ministri ამ საკითხებთან დაკავშირებით რასაც თქვენ სვამთ პასუხს რომელიც ჩემი მოსაზრებით მოგზალებული მოსაზრებით არ არის მხოლოდ კონსორციუმის საპასუხო არამედ სახელმწიფო სტრუქტურების საპასუხო კონსორციუმი ხო არა შენ მოდი თუ თქვენ თანახმა ხართ აი თქვენ დააყენეთ ეხლა საკითხი და ახლავე დაგიჭერთ ხარს რომ უახლოეს მომავალში ერთად ინფრასტრუქტურის ministri და ეკონომიკის ministri ამ საკითხებზე ჯობია საკომიტეტო მოსმენა. კი ბატონო, საკომიტეტო მოსმენა ინტერპელაციაა. ის არა ეფექტური ფორმატია, მე როგორც საკომიტეტო მოსმენა იყოს. ეხლა უბრალოდ თუ დაასრულეთ გადავწყვეტ. არა, ეხლა მეორე ნაწილი გადავდივარ, ძალიან მაინტერესებს. ან როგორ ვქნათ, იცით, ბევრი კითხვა გაქვთ, ან გავყოთ რომ ხებმაც მოასწრონ და მე კიდე პოლიტიკური ნაწილი მაქვს ეხლა თავარი. კარგი, ხოთ რომ კოლეგებმაც მოასწრონ კითხვის. ეხლა ის განცხადებები რაც გაკეთდა შესაბამისად ამ პორტთან მიმართებაში და ზოგადად ხა თუ ჩვენ იმას გავითვალისწინებთ რომ შეერთებული შტატების თვითონ ერთ-ერთმა ყველაზე მაღალ ჩინოსანმა ვინც საერთოდ საგარეო პოლიტიკას განაგებს ბატონი პომპეო მან თქვა რომ ჩინეთი და რუსეთი თქვენი მეგობრები არ არისო მე მგონი გახსოვთ ყველას ეს განცხადება ხო აქიდან გამომდინარე მე მაინტერესებს რამდენად შეესაბამება ეხლა იმ პროექტისთვის ხელის შეწყობა შეერთებული შტატების სტრატეგიას რომელიც პრაქტიკულად ჩვენ რასაც საუბრობთ რომ აზიიდან თუ ტვირთები ევროპაში წავა რუსეთის და საქართველოს გავლით და არა საკონტეინერო და იქ ოკეანიდან გამომავალი რომელიც კონტროლირდება შეერთებული შტატების მიერ
აი მაგ ნაწილში ჩვენ ამ ნაბიჯით ვდგავთ თუ არა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი საწინააღმდეგო ნაბიჯს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ დღეს ყველა ბრძოლობს იმისათვის რომ ევროპის ბაზარი, შეერთებული შტატების პრეზიდენტი გამოდის და მაქსიმალურად ცდილობს გაზის მიწოდებაც კი აუკრძალოს რუსეთს ევროპის ბაზარზე, რადგან თვითონ არის მზად მიაწოდოს გაზი. ამიტომ ევროპის ბაზრისთვის მიდის ბრძოლა. შესაბამისად, ჩინეთი, რუსეთი, ევროკავშირი. ეს არის ის ერთი ღერძი, რომელიც დღეს პრაქტიკულად გამოუკიდებლად ვერ მუშაობს. შეერთებული შტატების გარეშე ვერ მუშაობს და შესაბამისად შეერთებულ შტატებს აქიდან სარგებელი, როდესაც ის აკონტროლებს, საერთოდ რაღაცას აკონტროლებს, შესაბამისად გაქვს სარგებელი. მე მაინტერესებს ახლა ჩვენ რომ ამ კორიდორის განვითარებას ვაპირებთ, აი ესე. რამდენად ჯდება ეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ინტერესებში? თუ როგორ გონია ის უფრო მნიშვნელოვანი იქნება თან ანაკლიასთან, თუ რეალურად არ გვექნა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ხარდაჭერა, როგორ დაიცავთ ტვირთებს ზოგადად თუნდაც იგივე ჩვენი ჩრდილოელი მეზობლიდან, რამდენად უსაფრთხო იქნება ეს დერეფანი, იმიტომ რომ ამ დერეფანს საკმაოდ სერიოზული პრობლემები აქვს გეოპოლიტიკური. თუ გადავხედავთ, იმიტომ რომ გვერდზე ძალიან ახლოს არის ცენტრალურ აზიაში ავღანეთი, რომელიც ძალიან დაძაბული კერა არის და შუა აზია საკმაოდ სერიოზულად, და თუ გავიხსენებთ სულ ახლო წარსულში იქ გავლენებულ მოვლენებს, რამდენად სუსტია მათი თავდაცვითუნარიანობა. საკმაოდ სერიოზული ხიფათის ქვეშ დგება ეს კორიდორი. აი ყოველივე ამის გათვალისწინებით, რამდენად ადეკვატური არის აი ამ ნაბიჯის გადადგმა? ეგ როგორ წარმოგიდგენიათ? ეს გათვალისწინებული გახთ თუ არა გახთ გათვალისწინებული? თუმე სწორედ გავიგე, ლაპარაკია იმაზე, რომ მოხდეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების თან ერთად განვითარება ამ პროექტის. მე ამას სრულიად მივესალმები, ეს არის ზუსტად სწორი გადაწყვეტილება. და მე მინდა რამოდენიმე რაღაცა ვთქვა მაგისთან დაკავშირებით. ჩვენი გეგმა ზუსტად ეს არის, რომ მოხდეს ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთან ერთად იმ დონორების მეშვეობით, რომელზეც გვაქვს ჩვენ საუბარი, იმათთან ერთად ამ პროექტის განვითარება. ეს იქნება ერთ-ერთი გარანტი იმისი, რომ ეს პროექტი იქნება წარმატებული. როგორც დასავლელი პარტნიორები ამ შემთხვევაში გავყოთ ძალიან, ჩემი თქმა იქნება, ევროკავშირის სხვა ინტერესი აქვს, შეერთებულ შტატებს სხვა ინტერესი აქვს. ამ შემთხვევაში მე ვიძახი რომ ერთობლივად, იმიტომ რომ არა ერთობლივად არ ემთხვევა მათი ინტერესი ევროკავშირს, რა თქმა უნდა, უნდა თვირთები რომ ალტერნატიული გზით მიუვიდეს. ჩემი მოსაზრება არის, ჩემს ჩვენ ქვეყანას და ჩვენ არამედ დასავლელ პარტნიორებს, ეს არის რომ ოპერატორი ამ შემთხვევაში იქნება ამერიკული კომპანია 20 წლით მინიმუმ, პლუს გაგზელების პერსპექტივა. ეს არის ამჯობა. პლუს კიდე საქართველოს მთავრობა იტოვებს ოქროს აქციას, რომელიც დღესაც აქვს, რომლის მიხედვითაც ვერც ერთი აქციონერი ვერ გაასხვისებს 1%-საც კი მათი თანხმობის გარეშე. ეს აძლევს დამატებით ასე ვთქვათ ბერკეტს, თავრობას და ხელისუფლებას იმისთვის, რომ აკონტროლოს, რომ არასასურველი ასე ვთქვათ ინტერესები არ დაფიქსირდეს ამ პროექტში. აი ეს არის თავი. მე ძალიან გთხოვთ, რა ვადონ და სხვა კოლეგებსაც გადავცეთ რას და გავყოთ, რომ ნახევარი საათია საუბრო ეს დარბაზი, სულ 3 საათით არის აღებული და კოლეგებსაც გადავცეთ, რომ მერე თუ გნებათ ისე. ბატონო ლევა, საერთოდ რას დაგვაპატიჟეთ მაშინ? მე თქვენი დაპატიჟებით მოვედ, თორე ხა დროთი და იმით. არა, უბრალოდ გავყოთ ხო. არა, ბატონო. თქვენ თალაკვაძე არ იქცევა ესე, ბატონო ლევა, როგორც კარგი, ვეცდები მოვიქცე როგორც თალაკვაძე იქცევა ხოლმე მაშინ. რა ვიცი, ეხა სხვა კოლეგებსაც მიეცით საშუალება თქო, უბრალოდ კი. სხვა მკითხვას ნახევარი საათია, ბატონო დავით, უკვე. ოღონდ მოვედი, იმიტომ რომ მაინტერესებდა, თუ არ მალაპარაკეთ, მაშინ წავალ. რა ვიცი, ბატონო, იმედია რომ შემოbrundები და კიდე დასვამ მკითხვას. კარგი, კი ბატონო, თქვენი საქმის თქვენის. ბატონო კაკი, გთხოვთ. მადლობა, ბატონ ლევან.